გამარჯობათ მეგობრებო. ეს არის ჩატ ალტერნატივის მეორე ნაწილი და ეს ნაწილი მხოლოდ იმიტომ გამოვიდა რომ მოგეწონათ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა კარგი დამოკიდებულებისთვის, ძალიან დიდი მადლობა გამოწერისთვის და ყველანაირი პოზიტიური გამოხატულებისათვის. ჩემი თხოვნა უნდა იქნება რომ გამოიწეროთ არხი, ასევე ჩვენი ინსტაგრამები, ყველაფერი იქნება აღწერაში და ძალიან გთხოვთ რომ მოიწონოთ ვიდეო, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ძალიან დიდი мотиваცია და იმისთვის რომ თქვენც იყოთ мотиваირებული ჩვენი კონტენტით, გეტყვით რომ როდესაც 10000 გამომწერს გავჩნდები გავალ ქუჩაში და დაახლოებით იგივე თემატიკის ვიდეოს გადავიღებ ზუსტად ადამიანებთან პირისპირ. ანუ ჩატ ალტერნატივიდან გადავინასხლებით ლაივ რეჟიმში. ხო რა, ანუ გავალ ქუჩაში და გავაკეთებ ფრისტაილს პირისპირ ადამიანებთან. ახლა კი მინდა დავიწყო ჩემი მეორე ეპიზოდი და ნახოთ როგორი ეპიზოდი გამოვა დღეს. ოკეი, დავიწყეთ. წავედით. ხო, ინსტრუმენტალს რაც შეეხება, ინსტრუმენტალი არის ჩემი ძმა და მეგობარი Tubi Production-ის. Tubi-ს ლინკსაც დავდებ კომენტარებში და შეგიძლიათ მიწეროთ ნებისმიერი ანუ მსგავსი იმისთვის კოლაბორაციისათვის ძალიან ნიჭიერი ბიჭია და შეგიძლიათ Tubi Production-ს მიწეროთ და შეიძინოთ მისგან ბიტი. ან თუ მოეწონება თქვენი შესაძლებლობები, ის აუცილებლად ამოგიდგებათ მხარში. ახლა კი წავედით. ერთი წამი. ვიჭებო, თქვენთან ანალოგიური შემოთავაზები გვაქვს მუსიკალური, ესე ვთქვათ. თქვენც როგორც ხედავთ რაღაც გიტარა, რაღაც თემები. ანუ დაგვიწერეთ ნებისმიერ სამი სიტყვა და მაგ სამ სიტყვაზე გარებავს. სახეზე იტყობა რომ რაღაც ამართულ სიტყვებს ეძებს. რაო? გიტარა, სტრემი, მარიხუანა. ოუ. არ უც დაკვრა, მაგრამ მინდა რა, რომ კონდეს კარგი გიტარა. მეგობარ არ მაგ სტრემი. უბრალოდ არ მაგ მიმისაკუთარ თავზე მინდა გადავიდე სხვა რაღაცაზე უნდა მომისმინო ახლა კარგად იმიტომ რომ მევასება მარიხუანა არც მინდა არც მარი არც ხუანა უბრალოდ ჭირდება სულ სხვა რამ ამ ჭირდება უფრო მეტი ვარ ჩემსი უთუ ბარზე თუ გინაშენ მომიერთვი გამოიწერე დიჯი პროდაქშენ და ნახავ შენ იმას თუ რას ვაკეთებ მე ა თელი ღამე და დღე ა ვერდე მოვაკეთებ ჯოინს შენს არხზე მოდით იო ბრადა დაგვიწერე ნებისმიერი სამი სიტყვა და მაგაზე გარებავს. თმა მარი ზანგი. კარგად ისმის ჩემი ხმა, მაქვს შენზე გრძელი თმა. ეს იყო ყველაზე ადვილი და არ გამიჭირდებოდა მე ამის გარეთქმა. ახლა რაღაც არის. გონი ზანგი მარი. თუ რა დაწერე, გაუგე ბარი არის. აქ დამთავრდა ჩემი ყველა ბარი ამ სამ სიტყვაზე. აბა ჰე. კაი ზანგი ჯედოთ. ქურვე ქურვე. ოუ შიტ. თუ ამდენი ვიცოცხლე, მაშინ უნდა გავაგრძელო სიცოცხლე ისე როგორც ჩემე ფერება და ყველა ფერს ვიზამ მიცოდე იმისთვის რომ საკუთარი თავი ვგრძნობ კარგად. მე ვიარსებებ მარად. რადგანაც ჩემი ცხოვრება ღირს ამად მევასება გეიმინგი თამაში მაპინგი მაღალი და ამიტომ დიდი ხანია რომ დამივარდა რეიტინგი გეიმინგის მხრივ და აღარ ვთამაშობ რა ხანია PUBG-ს ახლა გადავალს სხვა რაღაცაზე მე ფტელი ჩემი გზები არის ნათელი რადგანაც ვიცი რა უნდა ვქნა და რაღაცებს უაზროდ არ ველი ვაკეთებ ყველაფერს როგორც მინდა და ვიცი რაც მინდა სამი სიტყვა გთქვი და დროც გავიდა. Я. Именно классно, брат. Сахул, чей? Именно, блядь. Жигари, хай, ყველაზე მაგარი ხარ ვაფშე წინა ეპიზოდშიც და ამ ეპიზოდშიც ვინმე თუ იქნება რა. დავა, აბა დროებით. აი ისე, კაი დროებით, აბა ჰე. Big. Bang, bro. სამი სიტყვა გინდა? კე, რა მომხდი. ოპა. ეგრე გვაჭა ხაჭე. აი. ფრისტაილში დავწერე ბროლექს, ხელზე მაგ როლექს. მიკეთია ყურსმენი, ბევრი რამ აქ მოსმენი, ვუსმენ ყველაზე დერს ტრეკებს, ქართულ ვეშებს და ველოდები ყოველთვის შემდეგს მე, მინდა რომ ბევრი ვაბოლო. მომაწევი ნე მალბორო, მინდა რომ ბევრი ვაბოლო.
მომაწევინე მალბორო მე ვაკეთებ დებს ბიჩი სახე სახეს ყველა ჰეითერს და თავის ტრეკებს ასმენი ნებს ეი ია გაგისტორდა და მაგარია საო დაიხარე ბრო თქვენი კონტენტი ვაი მისა თმის უგაროზის რატომეს რო მე ყოფილი ბალერინა ორდღელი შვანცი რა არის? რა ვიცი რა. არის რა. საკუთარ წარმატებას სულგველი, არ ვარის ეს როგორც ორდღელი, არ ვიმალები როგორც შვანცი, არ ვიცის რა არის ბრაცი. მაგრამ მე ვასება ბლანტი და ვიზა წარ ვევასებით ბანტი. ე ბიჭო ა ძმორად რა ხე ამოიღეგე ხო 7 ჯერ გავურეპე ხეზე უკვე ერთი ბოთლი ლუდი ხელში ღამის გათენება ტყეში თავი რომ გონი 160 ხეში თუ გინდა გადაიმალები ბუჩქებს და თუ ყავს კაი ნაშა უცებ მიაწოდებ ბუჩქებს ბუთს არაფერი არი ფიქრო ცოდი ტყეში და ვდივარ როგორც რობი ჰუდი და ვისრ ისრებს გვერდზე მაგსარკე ჩემი ყველა მტერი და მარკე და არ წარმოვიდგინო მე რა დამართე მათ მათ დამადედებს ვერავინ ვირაი მედებს რადგანაც ძიჩ უაზროთ არავის არაზროს არი მედებს და მანახე ვიღაც ვინ ჩემ საუთ ფრისტაილს გაგიკეთებს ვერი პოვი უბრალოდ გამიჯერ ამ მაგრაგა ნაყინი. აბა ნაყინი, აბა ნაყინი, აბა ბეფო. მარცხვის მინდა თუ შეიძლება ერთ ცალ მომაწოდეთ. კაი. მოთუბერეს ხო? სამი სიტყვას გიწვი და გამილიპე რა ხო? დაუშ. აუ სიო. აჰა, ძმა. იღლიენ ნასკი წვენი იღლი ჩათე ასეთი მისია ჯერმი მიღია რომ გამერიდმა იღლია არ ვიცი საიდან მოფიქდა ამ ბაუს მაგრამ გავგზავნებ ჩემს თამაშს ჭირდება ახალი ნასკი რომ ვიყო როგორიც გაი ნასკი ჭირდება ყველაფერი ახალი და ყველაფერი მკიდე მეორე და ნახმარი და ამის ხიწვანი მინდა ბათუმში შემოვაყენო ჩემი გემი ჭირდება აეროპლანი აეროპლანი და ახალი გეგმები მაქვს ახალი გეგმები თავს ვაჯერებ რომ ყველაფერი გამოვადა ვიცი რომ მამის იმედი და შანსები მაქვს მე ბო დენ ბოი სახლი გია ფიქრი მეორადი ადამიანები გადავავსე დახლი და ყველა ჩემი ჰომბოისთვის ღია ჩემი სახლი არ ვიცი თუ გაგიგია მე მგონი სამი იყო თუ ოთხი გია და უფრო მაღალი მწერვალს კი მივქრი ჭირდება მეტი ფიქრი რომ გავაზრო უფრო ბევრად უკეთესი ვერსი არაბარ ფლექს ბოი და არ ვიცახი გესვი მაგრამ შემიძლია სროლა საქართველოდან ფოლა ბევრი ჰეითერი მყავს და მზერაც ბევრმა გამომახოლა მაგრამ მომაკვდინებელი ვარ როგორც კორონა თავზე მაგას კორონა და კეგვიჩი ბრა ორივეთში ვიცი მეორე მეყავს და მეორე კიდე ბრატი არის მაგის ანუ ორჯერ მეორე ვართ ერთი პირველი გამოდის არ გადაიფარო საბანი თუ გინდა ნაშასთან ბაბანი არ ვიცი რა გითხრა სხვა იმიტომ რომ ეს სიტყვები ამოვიდა ელში უკვე მეორე ეპიზოდშიც კი ამაზე წერენ და ვერგა ვიგერა ხდება ვერგა ვიგერა ხდება იმ დღეს ავდე ხელოვინი რადგანაც მქონდა მოტივი და არავინ არ ვიყო ამ ყველაფრის დროტები მაგი დაზე სუფრა მინდა რომ სულ თქვა რომ ჩემთან ვერ დაჯდება ვიღაც
Прочи. Чу папи муняню. მე ვარ ხრიანგეთისა და ივნისში ვარ დავადებით. რომელი ივნისი? 16. აჰა, მე 8-ში. კაი, მაინც გარდათ. ხო, ხარ. არა, ჩვენც მაგაზები ვართ. არა, უკვე ხარ ზოდიაკოდი. გისმენ? ანუ დაგვიწერ ნებისმიერ სამი სიტყვა და მაგ სამ სიტყვაზე გარეპავს. ნებისმიერ რაც მოგაფიქრდება რენდომ. კაი, გაუშვი. Ramdan hater mqos ver davtvale da damtsirdeba satvale rom karga davinakho vin minari minda akhali bari ar gaviketes saqure imetom rom ar davimsakhure radgana tsara var mep da ar minda ro shemje sikhli teli sakartvelo a qolaber tsirdeba natura rom gavanat minda rom gavanat es bneli azrebi minda რომ აღარ იყოს ამდენი გნიდა ამ ბნელაზრებში მინდა ჩართ იო ოკეი მოგეწონა თან გაუმარჯოს ვაა იო იო გიცანი სხვა დაშორის მოგიცანი და შემოგევლე სამი სიტყვა თქვა რა მოუშა აო აი სამი სიტყვა გამო აი აი ვაკეთებ დებს ამ ადემბოი ა ყოველი ჰომბოი კუჩში ვარ გენგი სახში კი მაგ ჩემი ადგილი ჩემი პატარა სტუდია საიდანაც ვაკეთებ ტრეკებს არავის არ ვეუბნები ზედმეტს და არავის არ ვეხები მაგრამ თუ კი შემეხები 16 შად შენ ჰედზე მოვა ა ისე წამოვატყუები როგორც ზამთარში თოვა ბევრ ადამიანს უკვე რომ ვარო ბეზრდა წოვა ა ეს მისი გასაღების დროა მენ war is records hitman jer hitman da saqiro momentchi vigdeb khelebshi da pizdets u am a damn boy სულეს იყო მეგობრებო თუ მოგეწონებათ და კომენტარეთ და რავი ანუ ლაიქი თქვენი ერთი კლიკი ჩვენთვის საკმარისია იმისთვის რომ შემდეგი და შემდეგი ვიდეოების мотиваცია გქონდეს რა. არხი გამოიწერეთ და 10000 გამომწევზე ეს პროექტი, ესე ვთქვათ, ჩვენი პროექტი გავა ქუჩაში და ესე რენდომ გავაჩერებთ ხალხს და ქუჩაში გვეტყვიან სამ სიტყვას და იმაზე გავაკეთებთ ფრისტაილს. გავაკეთებ რა, გააკეთებს. რაშიც დავეხმარები მე. Yo. და აბა თქვენიც თან გამოიწერეთ არხი და კომენტარეთ თქვენი ემოციები და დროებით. მომავალ შეხვედრამდე. და გვასაბსკრაიბეთ, ბიჭო, იმიტომ რომ ძალიან დერს რაღაცებს მომსადო. თან походу მარტო ეს ვიდეოები არ იქნება, ტრეკებიც გამოვა, ბექსტეიჯებს, ყველაფერი გამოვა. ვაფშე, იცი რამდენი რაღაცაზე მუშაობთ, გამოიწერეთ რა. დოჭიც მო. აი ჩემო ძმა, აუცილებლად აწი გავითვალეს წინ შანგმობა.